მოგი სალამა ტელევიზია კვირი კიდე გადაცემა მეცნიერების კვალდაკვალ. მე კი მისი წამყვან ნიკა ყოლბაი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი თემა არის ჰალეის კომეტა და ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტის სტუდენტი ანა მგელაძე, გიორგი, ელენე და გია. როგორც ვიცით, შენ ეს თემა ერთშია შენს ესე ვთქვათ ნამუშევრად, რომელიც შემდეგ უნდა წარგედგინა და რატომ არჩია ეს თემა და შეიძლება ამაზე რა უკითხათ. ამდენ ის თქვით. დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობთ მოწვევისთვის. ეს თემა მე იმიტომ ავირჩიე, რომ ზოგადად მაინტერესებს ასტროფიზიკასთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი. და ეს ჰალეის კომეტა იმით იყო ჩვენთვის საინტერესო, რომ მას ჰქონდა გარკვეული კავშირი საქართველოსთან და უფრო ამან გადამწყვეტინა ამ თემაზე მუშაობა. ეს შემდეგ აიგეთ, როდესაც უკვე დაიწყეთ მუშაობა თუ იქ ამ ისეთ. დიახ, მანამდე ლექტორებთან კონსულტაციის დროს უკვე გავიგე ამ კომეტის კავშირი საქართველოსთან და ამან რა თქმა უნდა უფრო მეტად დამაინტერესა. სანამ გადავალ უშუალოდ ჰალეის კომეტაზე თუ რატო დაერქვა მას ჰალეის კომეტა და რა კავშირი აქვს ზოგადად მას საქართველოსთან, ტელემაყურებელს მოდი განუმარტოთ მოკლედ თუ რას წარმოადგენს კომეტა, ხო? კომეტა არის კოსმოსური სხეული, რომლისთვისაც დამახასიათებელია მეტისმეტად მცირე მასა. ეს სიტყვა შეიძლება ცოტა გაუგებარი იყოს. მცირე მასაში გულისხმება რამდენიმე კილოგრამიც, თუმცა კომეტების ზომა საკმაოდ განსხვავებულია. არსებობს გიგანტური ზომის კომეტები, რომლებიც შეიძლება ითქვას მზეზე დიდებიც არიან. კომეტის ძირითადი ნაწილებია მისი ბირთვი და კუდი. კომეტის ბირთვი შედგება მტვრის ნაწილაკებისა და ყინულისაგან, რაც წარმოადგენს მის მყარ სხეულს, ასე რომ ვთქვათ, ხოლო კუდი ჩდება მასში, როდესაც იგი უახლოვდება მზეს. ამ დროს გამოიყოფა დიდი ღრუბელი, ასე რომ ვთქვათ, და ის უკვე შედგება გაზის ნაწილაკებისაგან და მზიდან არეკლილი სინათლით იგი, ასე ვთქვათ, დიდ კვალს ტოვებს. ეს კუდი შეიძლება იყოს კილომეტრებზე გადაჭიმული და ხალხში მოარული ასიდან გამომდინარე კომეტებს ეძახიან, ასე ვთქვათ, კუდიან ვარსკვლავებს. მეორე სახელი არის მაგათი და სწორედ ეს კუდი ხალხში ეს ამოჭრა. აი, მაგას მიხედავ. სწორედ ეს კუდი იყო ხალხში წარმოქმნილი შიშის მიზეზი, რომ ისინი უკავშირებდნენ კომეტას რაიმე ცუდ ამბავთან. კომეტის გამოჩენა საერთოდ ასოცირდებოდა ომებთან, ლაშქრობებთან, იმპერატორის სიკვდილებთან. რამდენიმე კომეტის გამოჩენა დაემთხვა ცნობილი იმპერატორების სიკვდილებს და მოკლედ ხალხში კომეტის გამოჩენა ასე რომ ვთქვათ, ღვთისრისხვად მიიჩნეოდნენ. კომეტები განსხვავდებიან თავიანთი დამახასიათებელი ნიშნების მიხედვით, განასხვავებენ სამი სახის კომეტას. მაგალითად, არსებობს მცირეპერიოდიანი კომეტები, რომლებსაც ახასიათებთ 200 წელზე ნაკლები პერიოდი, რომელსაც მიეკუთვნება ჩვენი დღეს განსახილველი ჰალეის კომეტა. ასევე არსებობს დიდპერიოდიანი კომეტები, რომლებსაც ახასიათებს 200 წელზე მეტი პერიოდი, ასე რომ ვთქვათ, და არსებობს ერთჯერადი კომეტები, რომლებიც ერთხელ გამოჩნდებიან მზის სისტემაში და შემდეგ უსასრულობაში იკარგებიან. გარდა ამისა, კომეტები მიეკუთვნებიან სხვადასხვა პლანეტების ოჯახებს და ამ თვალსაზრისით ჰალეის კომეტა მიეკუთვნება იუპიტერის ოჯახს, ასე რომ ვთქვათ. ასევე ხო ვიგებ დედამიწის მანძილთან დაშორებული დაახლოებით. თუ ეს კონკრეტული რიცხვი არის და იცვლება, ეს რა თქმა უნდა იცვლება, იმიტომ რომ ის გაწელილ ელიფსზე მოძრაობს და შესაბამისად დროის განმავლობაში მისი მდებარეობა დედამიწიდან იცვლება. და ზუსტად ამაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ძველად მეცნიერები ამბობდნენ, რომ კომეტები მოძრაობენ სწორხაზოვნად. ანუ ისინი ერთხელ გამოჩნდებიან მზის პერიჰელიუმში და შემდეგ ისინი გადიან მზის სისტემიდან და შემდეგ აღარ ფიქსირდება მათი გამოჩენა. მაგრამ ზუსტად ამას დააკვირდა ედმუნდ ჰალეი, რომელიც იყო ინგლისელი ასტრონომი, გეოფიზიკოსი, ასევე გრინვიჩის ობსერვატორიის სამეფო ობსერვატორიის შემეშალა. ესე
მოდი აქედან დავიწყებ. არა, არა, აქედან დავიწყებ, რომ წაიწყე. ესე იგი, ძველად მეცნიერები თვლიდნენ, რომ კომეტები მოძრაობენ სწორხაზოვნად. აქედან რომ დავიწყო. ხო, ანუ ძველად გაგ ძველად მე ამოჭერთ. აჰა. ან თუია დავტო. არა, არა. ესე იგი, ძველად მეცნიერები თვლიდნენ, რომ კომეტები მოძრაობენ სწორხაზოვნად, ანუ ისინი ერთხელ გამოჩნდებიან მზის სისტემაში და შემდეგ უსასრულობაში იკარგებიან. მაგრამ უკვე მეცნიერების განვითარებამ და ნიუტონის კანონებმა აჩვენა, რომ კომეტები მოძრაობენ როგორც ელიფსურ ორბიტებზე, ასევე ჰიპერბოლურ ორბიტებზე და პარაბოლურ ორბიტებზე. აი ეს ორი შემთხვევა, ჰიპერბოლური და პარაბოლური, თითქოს გავს ძველი მეცნიერების შეხედულებას, რომ ისინი სწორხაზოვნად მოძრაობენ, იმიტომ რომ ისინი ღია წირები არიან და ანუ შეიძლება ითქვას, რომ ისინი რაღაცნაირად შემოწერენ ამ ორბიტულ და პარაბოლურ ტრაექტორიებს და შემდეგ ისინი აღარ გამოჩნდებიან. მაგრამ ზუსტად ამაში არის ედმუნდ ჰალეის წვლილი. მან ედმუნდ ჰალეი გახლავთ, ჯობია აქვე ვთქვა, ინგლისელი ასტრონომი და გეოფიზიკოსი, რომლებმაც თავისი მოღვაწეობა შეიძლება ასე ითქვას, დაუთმო კომეტებზე დაკვირვებას და მან შეადგინა კომეტების პირველი კატალოგი, რომელიც შედგებოდა 24 კომეტისაგან და ამ 24 კომეტიდან მან დაკვირვებების შედეგად დაადგინა, რომ სამი კომეტის მონაცემები ერთმანეთს ძალიან ემთხვეოდა. ეს იყო 1516 წლის, 1607 წლის და 1686 წლის კომეტების მონაცემები და მოდი შეგაწყვეტ და მოდი უფრო დეტალურად გითხარით, რომ წელს მოღვაწეობდა ეს ადამიანი და ახლობლებით. ესე იგი, ედმუნდ ჰალეი და რა კავშირი აქვს კომეტებთან, ჩვენს კომეტასთან ამ შემთხვევაში? დიახ, ესე იგი, ედმუნდ ჰალეი მონაწილეობდა 1000 ედმუნდ ჰალეი მოღვაწეობდა 1656-1752 წლებში. ის მან თავისი ძალიან დიდი, ანუ ის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აკვირდებოდა კომეტებს და როგორც ვთქვი, უკვე მან შეადგინა კომეტების კატალოგი. დაკვირვებების შედეგად, სხვადასხვა კომეტების დაკვირვებების შედეგად შეადგინა კატალოგი. პირველი კატალოგი იყო ეს და ესა მან აღმოაჩინა ეკრო სამი. დიახ, ესე იგი, და ეს 24 ამ 24 კომეტის დაკვირვების შედეგად მან აღმოაჩინა, რომ სამი კომეტის მონაცემები, ასტრონომი მონაცემები ერთმანეთს ძალიან გავდა. ხო და ამით მან დაადგინა, რომ მათ შორის განსხვავება, აი პირველსა და მეორე თარიღ შორის იყო პერიოდების მიხედვით 76 წელი და 2 თვე განსხვავება, ხოლო მეორე და მესამე თარიღ შორის განსხვავება იყო 74 წელი და 10 თვე. მან თქვა, რომ აი ეს თარიღები ერთმანეთისგან დიდად არ განსხვავდება და შემიძლია ვივარაუდო, რომ თუ ეს კომეტა ერთი და იგივე, თუ ეს თარიღები ასახავენ ერთი და იგივე კომეტის გამოჩენას, მე შემიძლია ვთქვა, რომ ისინი მოძრაობენ ჩაკეტილ წირზე, რადგან თუ სიტყვაზე კომეტა გამოჩნდებოდა 1595 წელს და იგივე კომეტა გამოჩნდებოდა 1607 წელს, მაშინ სასახად ჩაითვლებოდა. როგორც უკვე ვთქვით, ედმუნდ ჰალეიმ შეადგინა პირველი კატალოგი კომეტების შესახებ, რომელიც შედგებოდა 24 კომეტის მონაცემისაგან. ამ მონაცემებიდან დაკვირვებების შედეგად აღმოჩნდა, რომ სამი კომეტის მონაცემები ძალიან გავდა ერთმანეთს. ამის საფუძველზე ედმუნდ ჰალეიმ ვარაუდა, რომ ეს სამი კომეტის მონაცემები ასახავდა ერთ კომეტას. ეს იყო 1595, 1607 და 1686 წლის გამოჩენის კომეტები. მათ შორის განსხვავება იყო მხოლოდ 74 წელი და 2 თვე და 76 წელი და 10 თვე. ეს ედმუნდ ჰალეიმ თქვა, რომ ეს მათ შორის განსხვავება საკმაოდ ცირია და მე შემიძლია ვივარაუდო, რომ აქ საუბარი არის ერთი და იგივე კომეტაზე. ზუსტად ეს ადასტურებს, რომ ჰალეის კომეტა მოძრაობს შეკრულ წირზე, რადგან 1595 წელს გამოჩენილი კომეტა შემდეგ იგივე მონაცემებით გამოჩნდა 1607 წელს და ეს ზუსტად ადასტურებს იმას, რომ იგი მოძრაობდა ელიფსურ ორბიტაზე. ეს იყო და მან იწინასწარმეტყველა აი ამ კომეტის გამოჩენის შემდეგი თარიღი. ეს უნდა მომხდარიყო 1747 წელს.
შემეშალა. 1749 წელს. 59. აი, მე მაგას. ხო. 1750 ეს გამოჩენა უნდა ყოფილიყო 1759 წელს. რა თქმა უნდა, ამ შედეგებს სხვადასხვა მეცნიერები ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ, რადგან არ იყვნენ დარწმუნებული აი ამ ჰიპოთეზის სისწორეში. თუმცა ესა სხვა გზა არ ქონდათ მაშინ მეცნიერებს და უბრალოდ უნდა დაロდებოდნენ 1759 წელს და ენ საკუთარი თვალით ენახათ აი ამ კომეტის გამოჩენა. სამწუხაროდ მაგ პერიოდს უკვე აღარ მოესწრო ედმუნდ ჰალეი, ის გარდაიცვალა 1742 წელს და როგორც მანი ვარაუდა, ეს კომეტა მართლაც გამოჩნდა 1759 წელს. ამას ჰქონდა ასე ვთქვათ რევოლუციური მნიშვნელობა, იმიტომ რომ ის იყო პირველი ადამიანი, რომელმაც იწინასწარმეტყველა კომეტის შემდგომი გამოჩენა. მაგ პერიოდში ჰალეის კომეტაზე იყო ასე ვთქვათ დიდი ბუმი, თქვა ესე. ანა ჩაგეკითხებ. ჰალეის მოღვაწეობის პერიოდი ემთხვევა ნიუტონის მოღვაწეობის პერიოდს და დიახ, ეს ძალიან კარგი შეკითხვაა. ნიუტონი და ჰალეი ერთმანეთის მეგობრები იყვნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის განსხვავება იყო 13 წელი. ედმუნდ ჰალეი ნიუტონზე 13 წლით პატარა იყო და საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა ნიუტონის თეორემებმა, მისმა კანონებმა და ასე ვთქვათ, ასევე აღსანიშნავია იოჰანეს კეპლერის კანონები აი ამ მონაცემების დაზუსტებაში. და იქნებ აუხსნა მაყურებელს, რატომ ხდება კომეტის გამოჩენა 74 და 76 წლებში? ანუ რატო არ ხდება ზუსტად ერთი და იგივე დროს? დიახ, მაგასაც გაგცემთ პასუხს. ეს გამოწვეულია კოსმოსში მიმდინარე პროცესებზე და ამას ეძახიან, ასე ვთქვათ, მის შეშფოთებებს. ჰალეის კომეტის გამოჩენის მინიმალური პერიოდი იყო 74 წელი, ხოლო მაქსიმალური 79 წელი. თუმცა საშუალოდ აღებულია 75-76 წელი. ჰალეის კომეტას, რა თქმა უნდა, ოდითგანვე აკვირდებოდნენ ძველი წელთაღრიცხვის ჯერ კიდევ 466 წელს იყო ამ კომეტის დაფიქსირება სხვადასხვა ქვეყნებში. თუ შეიძლება გითხრათ დაკვირვებები და მითები მის შესახებ. დიახ, როგორც უკვე აღნიშნე, კომეტის გამოჩენა დაკავშირებული იყო ცუდ მოვლენებთან, ომებთან, ეპიდემიებთან და მსგავს ფაქტებთან. და ერთ-ერთი ასეთი მითი არსებობს, რომ როდესაც ჰალეის კომეტა გამოჩნდა, ძველ ნორმანდიაში, ძველ ბაიაში იყო герцоგი, ნორმანდიის герцоგი, რომელსაც ჰქონდა ბრძოლა და როდესაც ეს კომეტა გამოჩნდა, მან წააგო ეს ბრძოლა და ამის აღსანიშნავად მისმა მეუღლემ მოქარგა ხალიჩა. და ამ ხალიჩის ერთ-ერთ კუთხეში, მარჯვენა ზედა კუთხეში გამოსახული იყო აი ეს კომეტა და ის გახდა სიმბოლო, ასე ვთქვათ, ამ ომში დამარცხებისა. და კიდევ ერთ-ერთი დადასტურება იმისა, რომ ამ კომეტას უბედურება მოაქვს. გარდა ამისა, ეპიდემიებთან იყო დაკავშირებული და ამბობდნენ, რომ კომეტა ეს რეალურად აქვს კავშირი თუ ეს უბრალოდ ადამიანის წარმოდგენა? და ღვთის რისკად მეჩნეს, რომ შეიძლება ითქვას, რომ ხშირად ეს იყო დამთხოვა, დამთხოვა, თუმცა ამას უფრო ცრუმორწმუნეებს, ამის უფრო ცრუმორწმუნეებს შეეროდათ. გარდა ამისა, ანუ რეალური კავშირი არ აქვს. ხო, რა თქმა უნდა, რეალური კავშირი არ აქვს. გარდა ამისა, ამბობენ, რომ დედამიწამ თუ გაიარა კომეტის კუთში, მოხდება რაღაც კატასტროფა, თუმცა კატასტროფა არა, უფრო ეპიდემიები და რაღაცა ვირუსები და მსგავსი ტიპის დაავადებები, მაგრამ ჰალეის კომეტა 1910 წელს ერთ-ერთი გამოჩენა ემთხვევა მაგას და ამბობენ, რომ დედამიწამ გაიარა მის კუთში, მაგრამ არაფერი საგანგაშო მას არ მოყოლია. ანუ მე მაინტერესებს ახლა, არის თუ არა საშიშროება იმის, რომ კომეტა დაეჯახოს დედამიწას და რაიმე დამაზიანებელი შედეგები მოყვეს ამას? ან თქვა, თუ დაეჯახა რაიმე ესე შედეგს ხო არ გამოიღებს? მოდი ასე ვთქვათ, რომ კომეტა რომ დედამიწას დაეჯახოს, მაშინ მისთვის აუცილებელი პირობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ის არის, რომ ზუსტად კომეტა და დედამიწა მათი ესე ვთქვათ ღერძული
გადაკვეთები უნდა მოხდეს. მათი ორბიტების გადაკვეთის წერტილში ზუსტად ერთი და იგივე დროს უნდა მოხდეს, მაგრამ ჰალეის კომეტის შემთხვევაში დედამიწისა და ჰალეის კომეტის ორბიტები ერთმანეთს ვერ დაეჯახებიან, ურთიერთაცილებადი არიან მათი ორბიტები, თუმცა ეხლა ვერ გამოვრიცხავ იმ ფაქტს, რომ შეიძლება სხვა კომეტა დაეჯახოს დედამიწას, მაგრამ ვიმედოვნოთ, რომ ეს არ მოხდება და რა ვიცი, თუ სიტყვაზე დაეჯახება, თუნდაც ნებისმიერ მცირე ზომის რომასის ან რა მასშტაბებია, რომ აყოლებს უფრო გასაგები გახდეს. თუ შეიძლება გითხრა ამ შესახებ. თვითონ ჰალეის კომენტა. ჰალეის კომენტა, როგორც თავში აღნიშნე, საკმაოდ მცირე ზომისაა, მასითაა, მაგრამ ახასიათებს რამდენიმე კილომეტრიანი კუდი და ასე ვთქვათ, ზომას თუ მთლიანობაში განვიხილავთ, კომენტა შეიძლება ჩავთვალოთ დიდად, იმიტომ რომ ეს ასტეროიდად. ასტეროიდად არა, ასტეროიდი კიდე სხვა ასტრონომიული სხეულია, კომეტა უფრო სხვა. ასტეროიდი უფრო დიდი მასით ხასიათდება და კომეტა უფრო მცირე. ზომით რამხელ არის დაახლოებით, აი შედარება რომ მოგვიყანოთ. თუ შეიძლება უფრო თვალსაჩინოებისთვის. ჰალეის კომეტა, ხო, რა თქმა უნდა, ჰალეის კომეტა 1066 წელს იყო ყველაზე კაშკაშა, ასე რომ ვთქვათ, 100 ჯერ კაშკაშა, ვიდრე ბოლოს რომ გამოჩნდა 1986 წელს. შეიძლება ითქვას, რომ ჰალეის კომეტა განიცდის დაღმავლობას და მას უძლიერდება უფრო მეტად ვარსკვლავიერი თვისებები და ეს არის ასე ვთქვათ უკუპროპორციული პროცესი. ხო, სიკვდილი უფრო აი დაღმავლობა, ხა რა თქმა უნდა, ჯერ ჰალეის კომეტა ვერ მოკვდება, ის შეიძლება გადაიზარდოს ვარსკვლავში და რაც უფრო განუვითარდება ვარსკვლავთ მიერი თვისებები, ის უფრო მეტად დაკარგავს მის სიკაშკაშეს. 1066 წელს ჰალეის კომეტა იყო აი გავარვარებული წითელი დიდი სხეული და ბოლო დაკვირვებების დროს ის იყო ჩვეულებრივი მცირე ზომის, ასე რომ ვთქვათ, კომეტა, რომელსაც არანაირი ისეთი განსაცვიფრებელი ეფექტი არ მოუხდენია მისი გამოჩენის დროს. დაახლოებით რის ხელა? ჩვენ სტუმარი ძალიან დაინტერესებული, თუ რა კავშირი აქვს ზოგადად საქართველოსთან კავშირი აქვს, კონკრეტულად ჰალეის კომეტას, იმიტომ რომ დასაწყისში ახსენეთ, რომ ავირჩიე, იმიტომ რომ თან კავშირი აქვს საქართველოსთან. მე უკვე ვახსენე ერთ-ერთი გამოჩენა ჰალეის კომეტისა, ეს იყო 1066 წელს. ზუსტად მაგ პერიოდში აფხაზეთში გუდაუთიდან 5 კილომეტრის დაშორებით შენდებოდა სოფელ ლიხნში ტაძარი, რომელიც ეს ლიხნის ტაძარი შედიოდა იმ დროს საგვარეულოს ეკუთვნის, შერვასშიძეების საგვარეულო ეკლესია თითლებოდა. იგი იყო ღვთისმშობლის მიძინების ეკლესია და ზუსტად მაგ პერიოდში 1066 წელს, როდესაც ეს გამოჩნდა, იმ დროს მოღვაწე სასულიერო პირებს იმდენად შეეშინდათ ამ ციური სხეულის გამოჩენისა, რომ მათ ჩათვალეს, ის აუცილებლად უნდა აღწერილიყო და დაეწერათ ამის შესახებ. და ზუსტად იმ ადგილას, სადაც გალობელთა გუნდი იყო, მივიდნენ და ასომთავრულად დიდი წითელი ასოებით, დაქარაგმებული ასოებით დაწერეს ამ კომეტის შესახებ. ეს დაქარაგმებული ასოები შეადგენდა სულ 40 ასოს, ანუ იყო პირველი სიტყვა დიდი და შემდეგ მასში იყო ჩაწერილი, ასე რომ ვთქვათ, მთელი სიტყვის შემდეგი ნაწილი და ანუ ასო იყო და შიგნით იყო ჩაწერილი სიტყვა. დიახ, ანუ ეს როგორ ვთქვა, ეს ასომთავრული პირველი ასო დიდად იყო დაწერილი და შემდეგ შიგნით იყო აი რაღაცნაირად, აი ამას უწოდებენ ზუსტად ქარაგმას, ასე რომ ვთქვათ. და ანა დღეს შეგვიძლია ვნახოთ ეს წარწერა? სამწუხაროდ დროთა განმავლობაში ეს წარწერა განადგურდა და ბოლოს როდესაც მოხდა რესტავრაცია ამ ტაძრის, ეს იყო 19 საუკუნის ბოლო და 20 საუკუნის დასაწყისი, მოხდა აი ამ ხელნაწერის თეთრად გადაღება. თუმცა კერეთ შეღებული რუსეთის პერიოდში. თუმცა შემდეგ უკვე კვლევარებმა, რომლებიც დაინტერესდნენ ამ ხელნაწერი, ამ წარწერით, ჩამოფხიკეს ის კირი და მოხდა მხოლოდ რამდენიმე დაქარაგმებული ასოს გადარჩენა და რაც გადარჩა, საბედნიეროდ ის ნაწილი გადაჭა, რომელიც უშუალოდ ამტკიცებს აი ამ კომეტის გამოჩენის პერიოდს და იქ მოხსენიებულია სხვადასხვა იმ დროს მოღვაწე პირები, მაგალითად ბაგრატ მეოთხე გიორგის ძე, რომლის მეფობა ზუსტად
ეთხოვა აი ამ კომეტის გამოჩენას და სხვადასხვა კალენდრების მიხედვით ეს ამ კომეტის გამოჩენა ზუსტად ეთხოვა იმ პერიოდს და ასე ვთქვათ არანაირი საფუძველი არ აქვს ვიფიქროთ რომ ეს სიტყვაზე სხვა კომეტაა და სხვა ეპოქა არის იქ დაფიქსირებული. თუ შეიძლება გითხრა ერთ თქოს როდესაც სასულიერო პირებმა დაინახეს ეს კომეტა ალბათ იმ სიტყვის ეგონებოდათ ძალიან დიდ მასშტაბურად აი ცაზე რომ დაინახოთ რა ხალხი შეიძლება იყოს. დიახ, აი ესე იგი რამეს რო შევადარო თქვათ ესე თქვით ვაშინგტონს ან ესეთ შენობას რაც საზოგადოება კარგად იცის. თქვათ რამდენად დიდი იქნებოდათ ვარსკვლავზე უფრო დიდა ჩანდა თუ? დიახ, რა თქმა უნდა, იმ პერიოდში ვარსკვლავზე უფრო დიდა ჩანდა ეს იყო. დიახ, დაახლოებით მაგ ხელა ეს იყო ასე თქვა გავარვარებული წითელი სხეული, რომელიც დაიკვირებოდა შეუიარაღებელი თვალითაც კი და ეს იმ პერიოდში ჩოლებულმა სასულიერო პირებმაც კი შეამჩნიეს და იმდენად შესაძლებელი იყო, რომ ჩათვალეს, რომ ის აუცილებლად უნდა დაეფიქსირებინათ და ზუსტად იმ ადგილას, სადაც ყველაზე წმინდად მიაჩნდა ეს ადგილი, ასე რომ ვთქვათ, სადაც ეკლესიის მგალობელთა გუნდი იდგა და გალობდა, იმ სამხრეთ ქორედზე აღწერეს აი ეს ამ კომეტის გამოჩენა. რამდენი ხანი ჩანდა? დიახ, ეს ანუ თქვათ საზე გამოჩენის პერიოდი. კი, ეს ჩანდა 8 დღის განმავლობაში და მზის ჩასვლისთანავე შეიძლებოდა ამ კომეტის დანახვა. დღე არ ჩანდა. არა, ნუ ხა დღეა. ანუ ესე ვთქვათ, ორი მთვარე იყო. ცვლადრო. ორი მთვარე, ხო, უხეში შედარებით შეიძლება ასე ითქვას. ეს დაიმთხვა ზუსტად ბზობის კვირიდან, ვიდრე მთვარის შევსებამდე. აი ესეა იმ ხელნაწერში აღწერილი. გარდა ამისა, აი ამ ხელნაწერში პირველად ძირმე კვირას დაიმთხვა. სამ ბზობის კვირიდან აღდგომამდე. ლიხნის ტაძრის შესახებ პირველად ევროპელ მკითხველს ინფორმაცია მიაწოდა ცნობილმა ფრანგმა მოგზაურმა ფრედერიკ დებუა დე მონპერემ, რომელიც 1823 წელს მოგზაურობდა საქართველოში და მან დაწერა წიგნი მოგზაურობა კავკასიის გარშემო, სადაც მხატვრულად აღწერა მან ლიხნის ტაძარი და თქვა, რომ ეს არის ბიზანტიური სტილის გუმბათოვანი ეკლესია, რომელიც აგებულია ყვითელი ქვებით, რომლებიც იმ პერიოდში მოიძიებოდა იქ არსებულ მთებში და შემდეგ უკვე შემდგომ ინფორმაციას უკვე ადდის ასევე ფრანგი აკადემიკოსი მარი ბროსე, რომელიც 1848 წელს საბჭოთა კავშირის დაკვეთით მოგზაურობდა საქართველოში და უკვე მისი დამუშავებული ცნობები გვაქვს დღეს და მის მიერ იყო აი ეს ხელნაწერი გარჩეული და ამის საფუძველზე მაქვს ეს ხელნაწერი მემოძიებული და ასე ვთქვათ გარკვეული. გარდა ამისა სხვადასხვა მეცნიერები, უკვე მკვლევარები, კიეველი რუსი მკვლევარი და ასევე ქართველი მკვლევარების დღეს მოღვაწე ქართველი მკვლევარი იყო აი ამ საერთოდ შეისწავლიდა სამეგრელო ზემოსვანეთის ხელნაწერებს და მან შევიდა ეს ჰალეის კომეტის წარწერა ლიხნის ტაძარზე, ეს გახლავთ ვალერსი ლოგავა და მე როგორც ვიცი ის დღეს არის თესეუს ლექტორი. თუ თუ არის თქვა ტაძრის გადარჩენის პროექტი ან დიახ, ის ტაძარი დღეს ტაძარი როგორ მდგომარეობაში დღეს ჩაოლებრად საქართველოს ვერა კონტროლებს ისე როგორც საჭირო ამ ტერიტორიას როგორც ვიცი. მე როგორც ვიცი ეს ტაძარი დღეს ჩაოლებრად ფუნქციონირებს, გარდა იმისა რომ ამ ტაძარში იმყოფებოდა იყო ესეთი მნიშვნელოვანი წარწერა, ის ძალიან დიდ და მნიშვნელოვან კერას წარმოადგენდა, ასე ვთქვათ საგანმანათლებლო კერასაც იქ მიმდინარეობდა სასულიერო თუ ზოგადად საერთოდ სასწავლებლად. როგორც ჩვენ სკოლა ტაძარში უწი. და ანა საინტერესო იქნება მაყურებლისთვის მარტონის კაცერტასა ჯოტოს თუ არ ცდები? დიახ. ცნობილი იტალიელი ფერწერი იყო ჯოტო დი ბონდინე, რომელმაც თავის ფრესკაში იესოს დაბადება, სადაც გამოსახულია როგორც ვიცით ბეთლემის ვარსკვლავი, 1301 წლის გამოჩენილის დროს ჰალეის კომეტა ასევე საკმაოდ კაშკაშა იყო მაშინაც და ბეთლემის ვარსკვლავის მაგივრად მან დახატა ჰალეის კომეტა იმ ფრესკაზე და ეს ცნობილი ფრესკაა და მაგის სურათიც არსებობს, შეგიძლიათ მოიძიოთ. გარდა ამისა მარკ ტვენის კავშირი ის არის, რომ როგორც ვიცით
Mark Twain-ის დაბადება დაემთხვა ჰალეის კომეტის გამოჩენა ზუსტად იმ პერიოდში დაიბადა Mark Twain-იც და მან თქვა რომ მე მაშინ გარდავიცვლები, როდესაც ეს კომეტა კიდევ ერთხელ გამოჩნდებაო და არ ვიცი ეს დამთხვევა თუ რაღაცა განგება, მაგრამ ეს ზუსტად ესე მოხდა ჰალეის კომეტის ორ გამოჩენის ნაშორის Mark Twain-ი დაიბადა და გარდაიცვალა. კიდევ დღევანდელი თქვათ მდგომარეობა როგორ გითხარი? კირქვეშ არის დაფარული და რაღაც ნაწილები გადარჩენილი. ხო რა გაიხსენები იმ ტექსტ თუ ვიცი ამის შესახებ რა წერი ასეთ. თქვათ ისევ აფხაზეთის თემას დაუბრუნდი. თუ გახსოვს რა თქმა უნდა. ეს იგი ну რა თქმა უნდა ზე პირად არ გემოხსოვება თქვა ჩინარსობრივად როგორ გითხარ ჩინარსობრივად ეს ზუსტად იმას ის არის იქ აღწერილი რომ ეს მოხდა ბაგრატ მეოთხის მეფობის დროს და ეს იყო შარავანდედიანი ვარსკვლავი და ისა მაკედან ვიგებ ზუსტად ამ წარწერიდან ვიგებთ რომ ის გამოჩნდა ზობიდან ვიდრე მთვარის აღსებამდეო ზუსტად აქედან არის აი ეს ინფორმაცია. თქვენ ხوار გიქნებოდეთ რაიმე შეკითხვები? როდის გამოჩნდება ჰალეის კომეტა? ჰალეის კომეტის შემდგომი გამოჩენა სავარაუდოდ უნდა მოხდეს 2062 წელს და მიმედოვნოთ რომ ჩვენ შეგვეძლება მისი ნახვა. და უკანასკნელი როდის იყო თუ შეიძლება? უკანასკნელი იყო 1986 წელს. სხვათაშორის საქართველოსაც აკვირდებოდნენ მას აბასთუმის ობსერვატორიაში და რამდენიმე ჩემი ლექტორიც მომწრე იყო აი ამ ფაქტისა. რა თქმა უნდა ჩვენ ვერ დავესწარეთ სამწუხაროდ. სამწუხაროდ ჩვენ არ ვიყავით. მაგრამ ვიმედოვნებთ რომ 2062 წელს ისე შევკრიბებით ამ სტუდიაში უკვე გაფართოვებული სტუდიიდან. შენ არა ტელესკოპით ტელესკოპით ობსერვატორიაში. იმედია აღარ დაგვჭირდება ტელესკოპი და პირდაპირ დავინახოთ. ესა 1986 წლის გამოჩენის დროს ისტორიული ფოტო არის შემორჩენილი აბასთუმის ობსერვატორიამ გადაიღო ეს და ზუსტად ის მომენტია დაფიქსირებული, როდესაც თითქოს ჰალეის კომეტას ორი კუდი ჩანს და თითქოს წყდებაო რაღაც ნაწილი აი ამ კომეტას. და გარდა ამისა, ინტერნეტში არსებობს ძალიან საინტერესო ვიდეოები ამ კომეტის შესახებ და კოსმოსში გაშვებული იყო სპეციალური სონდი. არა, სპეციალური აპარატი, რომელიც საკუთა დაეკვირებოდა ჰალეის კომეტას და ეს აპარატი ზუსტად შევიდა აი ჰალეის კომეტის გულში, ასე რომ ვთქვათ და ლიანაც დააკვირდა და ამის ვიდეოც არსებობს. შეგიძლიათ ნახოთ. კი ბატონო. მადლობას მოგახსენებთ. საინტერესოსთვის, მე მგონი ბევრ საინტერესო და ხალის კომენტის შესახებ, ზოგადად რა იყო ბევრი მაშინ ვარც ცოტა და იმედი მაქვს რომ დღეს მე ზოგადად კომენტის განმარტებაც ეცოდებოდა და არა მხოლოდ კომენტის, ზოგადად ხალის კომენტა და ბევრს გაუჩნდება ინტერესი. ჩემი გადაცემის მიზანია ის რომ ბავშვი ახალგაზრდა თუ აბიტურიენტი დაინტერესდეს მეცნიერებით, მეცნიერებაში არ გულისხმობ ყოველ ფიზიკას, მხოლოდ საბუნებს მის ყოველს აგნებს, ზოგადად მეცნიერებას, თუმცა ქართული ზოგადად მეცნიერების დარგი და არა მხოლოდ ქართული ისტორია, ბიოლოგია, ბევრი დარგია, რომელიც აუცილებელია. ჩემი აზრით საჭირო ყველა პროფესიის პოპულარიზაცია და მე ვცდილობ ჩემი მხრივ გავაკეთო იმის მაქსიმალური რაც ამას დაეხმარება. ეს იყო გადაცემა მეცნიერების სკოლა და კოლმეკი. მის წამყვანი ნიკა კოლვე გახდით. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. თქვენ კი სტუმრობისთვის. ნახვამდის.